მე ვარ უჩადოლიძე, ფლებოლოგი, სიზავთა ქირურგი. ჩემი პირველი ნაბიჯები ქირურგიაში შედგა 24 წლის წინ. ყოველთვის მაინტერესებდა მიკროქირურგიული მეთოდები და მცირე ინვაზიური ქირურგია და ამ კუთხით 17 წლის წინ დავვიწროვდი ისეთ სპეციალობაში, როგორც არის ფლებოლოგია და მას მერე მე ჩემ პაციენტებს ვთავაზობ ვარიკოზის მკურნალობის მიკროქირურგიულ და მცირე ინვაზიურ მეთოდებს. წლები ვმუშაობდი სანქტ-პეტერბურგში, თუმცა ყოველთვის მქონდა სურვილი საქართველოში დაბრუნების და ჩემი ხალხისთვის ჩემი გამოცდილების და ცოდნის გაზიარების და ეს მოახერხე 2022 წელს, როცა შეუერთდი კონსილიუმ მედულას პროფესიონალთა გუნდს, მეგობრულ გუნდს და ზუსტად ეს მეგობრული გარემო, რაც აქ დამხვდა, დამეხმარა კლინიკაში სწრაფ ინტეგრაციაში და იმ მეთოდების დანერგვაში, რომელსაც მე კონსილიუმ მედულაში ყოველდღიურად ვიყენებ პაციენტების სამკურნალოდ.